წარმოგიდგეთ უნიკალურ მიწისნაკვეთს თიანეთის რაიონში, სოფელ ხევსურაცოფელში, რომელიც თბილისიდან სულ 40 კილომეტრში მდებარეობს. საერთო ფართობი შეადგენს 10011 კვადრატულ მეტრს. ადგილი გამორჩეულია ბუნებრივი გარემოთი და მდებარეობს საბადობის ტყის გავლით, რაც დამატებით ხიბლს წენს ლოკაციას. ნაკვეთის წინ პატარა მდინარეა, ხოლო უკანა მხარეს წრიული რეკრეაციული მწვანე ტყის ზოლი, რაც ამ ტერიტორიას სრულიად განსაკუთრებულ ხასიათს აძლევს. მიწის ფართობი იდეალურია როგორც რანჩოს მოსაწყობად, ასევე სასოფლო სახლისთვის ან პირადი მიწის სივრცისთვის. გარდა ამისა, მისი პოტენციალი დიდია აგროტურისტული პროექტებისთვის, აგრარული საქმიანობისთვის, დასასვენებელი სახლის მოსაწყობად, საკარმიდამო მეურნეობისათვის ან პირუტყვის საძოვრად. ეს არის შესაძლებლობა მათთვის, ვინც ბუნებასთან ახლო, მშვიდ და გამორჩეულ გარემოს ეძებს.